მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. პანდემიის დაწყებიდან 2 წელზე მეტი გავიდა, ამ დრომდე საქართველოში კორონავირუსის დადასტურებულმა შემთხვევებმა 1.600.000 უკვე გადააჭარბა. გასულმა დრომ დაინფიცირებულთა რაოდენობამ მედიკოსებს როგორც ვირუსის მიმდინარეობის, ასევე პოსტკოვიდური მდგომარეობის ანალიზის მეტი საშუალება მიცა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, როგორია პოსტკოვიდური მდგომარეობა, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს ვირუსმა და როგორ ხდება მისი მკურნალობა და მართვა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის ოჯახის ექიმი და თერაპევტი თია ფერიაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო თია, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის, რომ მოგვეცა საშუალება ამ თემაზე ვისაუბროთ. თვითონ კორონავირუსი არის ძალიან მრავალფეროვანი თვითონ და როგორც ვირუსია მრავალფეროვანი, ასეთი მრავალფეროვანია მისი გართულებაც. და აი თავდაპირველად რომ განმარტოთ ზოგადად რა ითვლება აი ამის გართულებად. კი, ანუ გართულებული ვირუსი, ანუ თვითონ ვირუსის მიმდინარეობა დაახლოებით არის 10-14 დღე. ომიკრონის შემთხვევაში უფრო შემოკლებულია ამ ვირუსის მიმდინარეობა, მაგრამ გართულებული, ანუ long covid და post covid პერიოდად ითვლება დაახლოებიდან 14 დღის შემდეგ 90 კალენდარულ დღემდე შეიძლება გახანგრძლივდეს კორონავირუსი. რა შეეხება გართულებას, არის ძალიან მრავალფეროვანი. შეიძლება ნებისმიერი სისტემა მოიცვას ადამიანის ორგანიზმის. დაწყებული მხედველობის ორგანო და ანუ ცენტრალური ნერვული სისტემიდან დამთავრებული გამონაყარი, სასმენი, ანუ სმენის პრობლემა შეიძლება შეექმნას ადამიანს, მხედველობის პრობლემა, ყნოსვის პრობლემა და ეს გახანგრძლივდეს იმაზე მეტხანს, რასაც ეს პოსტკოვიდური პერიოდი მოიცავს, იმაზე მეტხანსაც კი. თუმცა ასეთი შემთხვევები არის ერთეული საბედნიეროდ და ძირითადად 90 დღეში ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა უმჯობესდება. რა შეეხება გართულებას, ანუ ძალიან ხშირი გართულებები ძალიან ხშირი არ არის, თუმცა ქრონიკულ პაციენტებში ეს გართულება უფრო ხშირია და უფრო ხშირად მიმდინარეობს და უფრო ხშირად გვირთულდებიან ქრონიკული პაციენტები, ვიდრე საბედნიეროდ ახალგაზრდები და ბავშვები. თუმცა გვაქვს ისეთი გართულებებიც, მაგალითად ბავშვებში, როგორიც არის კავასაკის სინდრომი და კავასაკის მაგვარი სინდრომი, რომელიც ანუ ხასიათდება მულტისისტემური ანთებითი რეაქციებით, მაღალი ცხელებით. ბავშვებში ძალიან საყურადღებოა ეს პოსტკოვიდში. ტემპერატურით, მუცლის ტკივილით, ფაღარათით, გამონაყარით კანზე და ერთ-ერთი საყურადღებო ნიშანია თვალის სიწითლე და სიმშრალე. ეს სისტემური რეაქცია და აუცილებლად საჭიროებს ექიმთან ვიზიტს და ჰოსპიტალიზაციას. ეს ბავშვებში. მაგრამ აი თქვათ, რა სიმპტომები ახასიათებს ზოგადად გართულებულ ვირუს, აი დიდებში, თქვათ მოხუცებში? შესაძლებელია გამოიწვიოს სუნთქვის უკმარისობა, პნევმონია, შეიძლება გამოიწვიოს ბრონქიტი, ბრონქეოლიტი, შესაბამისად, ნუ ჰიპერტენზია, არსებობს თრომბოზის რისკი რისკჯგუფებში, შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებში ძალიან საყურადღებოა არტერიული წნევის მატება, თრომბოემბოლიები, როგორც დიაბეტიანებში, ასევე ჰიპერტენზიებში. პლევრიტები, ჰიდროთორაქსები, ძალიან მრავალფეროვანია გართულების სპექტრი. აი რა შემთხვევაში შეიძლება თქვენ თქვით, რომ თქვათ, თუნდაც ეს შაქრიანი დიაბეტის რაღაცა თქვათ რისკჯგუფები, ალბათ უფრო სხვა შემთხვევაში, რა შემთხვევაში შეიძლება იყოს გართულებული, გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება იყოს, თუ არის ასე? ორგანიზმის იმუნური სისტემა როგორ დახვდება ვირუსს ძალიან ხშირად ამას ექცევა ყურადღება, ანუ რა ბრძოლის უნარი აქვს ორგანიზმს ვირუსის წინააღმდეგ, როგორ არის იმ მომენტში, იმ პერიოდში, როცა დაინფიცირება ხდება განწყობილი ორგანიზმი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. და ბრძოლის უნართან შეფარდებით, ანუ როგორ ებრძვის ორგანიზმი, იმის მიხედვით ვითარდება გართულებები შემდგომი. კი ბატონო, აი რამდენად იცავს მაგალითად ვაქცინაცია ადამიანებს კოვიდის შემდგომი გართულებისგან, რადგან ხარ ხშირად გვხსენია ამაზეც, რომ ვისაუბროთ ვაქცინაციის მნიშვნელობაზე. ვაქცინაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ვაქცინაცია სწორედ მაგიტომ არის
შემოღებული ამ შემთხვევაშიც და სხვა შემთხვევებშიც, რომ არ გვიცავს დაავადების განვითარებისგან, გვიცავს მის გართულებისგან. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში პროცენტულობა ძალიან დაბალია 2-ჯერ და 3-ჯერადაც ვაქცინირებულ პირებში, გართულებული პაციენტების, ვიდრე არავაქცინირებულ პირებში. ვაქცინა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგი, კარგია თავის კუთხით, თავის საქმეს ძალიან კარგად აკეთებს და ნამდვილად ნებისმიერი ადამიანი თავის თავს კარგ საქმეს უკეთებს, როდესაც იცრება. გასაგებია. ანუ ერთადერთი ასე თქვა გართულება არის შეიძლება ავირდოთ ამ ეტაპზე კვლავ ვაქცინაცია რჩება ძალიან. და კვლავ ვაქცინაცია რჩება. აი როგორ შეიძლება თქვა ავირიდოთ თავი კოვიდის შემდგომი გართულებებიდან რისკ ჯგუფები თქვენ კითხვით ისაუბრეთ ანუ მხოლოდ რისკ ჯგუფებში ეს ქრონიკული დაავადების მატარებლები შედიან თუ არის კიდევ სხვა ჯგუფები ვინ შეიძლება გამოვყოთ რისკ ჯგუფებად? არა უფრო რისკ ჯგუფს მიეკუთვნება ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები, ეს არის დიაბეტიანი, ჰიპერტენზიის მქონე 65 წელს ზემოთ მყოფი პირები, რომელსაც უფრო ხშირად აქვთ ქრონიკული დაავადებები, შესაძლებელი არც მკურნალობდნენ, მაგრამ ისინი უკვე დაავადების მატარებლები არიან. ძალიან მნიშვნელოვანია გულ-სისხლძარღვთა და სასუნთქი სისტემის დაავადების, ქრონიკული დაავადებების მქონე პირების ასევე ვაქცინაცია და ნუ რა თქმა უნდა იმ რეკომენდაციების დაცვა, რასაც დისტანციიდან ნიღბის სტარება გულისხმობს. ბატონო, ქალბატონო, თქვენ ოჯახის ექიმი, ბზალზანდები, თერაპევტი და აი რა ტიპის გართულებები შეგხვედრიათ უფრო მეტად კოვიდის შემდგომ? ძირითადად ოჯახის ექიმს მიმართავენ ხოლმე, შემდგომ უკვე პაციენტები. აი გამოყოფით თუ შეგიძლიათ გითხრათ. გამოყოფით შემიძლია გითხრათ, რომ ქრონიკულ პაციენტებში ისევ და ისევ ძალიან ხშირად გვხვდება პნევმონიები, გახანგრძლივებული პნევმონიები, ძალიან ხშირად გვხვდება ფილტვის ისეთი დაზიანებები, როგორიც არის ფიბროზი, შეუქცევადი დაზიანებები ფაქტიურად. ძალიან ხშირია ქრონიკულ პაციენტებში, ასევე გულ-სისხლძარღვთა ინფარქტ, გულ-სისხლის შემიური დაავადების მქონე პირებისთვის, სტენდირებულ ინფარქტ გადატანილიან პირებში ძალიან ხშირია ისეთი გართულებები, როგორიც არის თრომბოზი, განმეორებითი რეინფარქტის არსებობა. ძალიან ხშირად ვითარდება ასევე თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის მოშლა, თუმცა ეს არის უკვე მძიმე გართულებები. სუბუქი გართულების კუთხით ძალიან აღსანიშნავია ნერვული სისტემის ისეთი გართულებები, როგორიც არის ძილის დარღვევა, ნევროტულობა, მიალგია, ართრალგია, კუნთების ტკივილი. ძალიან ბევრ პაციენტს აქვს, აღნიშნავს. ასევე ყავდა რამდენიმე პაციენტი, რომელსაც დაჭირდა ფსიქონევროლოგის დახმარება. ეხანუ ნერვულ სისტემას როგორ ჩანს უფრო მეტად ესე თქვა გამოგვიდა ლაბილური ნერვული სისტემის მქონე პაციენტებში განსაკუთრებით წავეთ მიმდინარეობს და ამწავებს ამ პროცესებს. კი ბატონო, ქალბატონთია, ანუ ძალიან ბევრჯერ ისმის ეს კითხვა, რომ დავაბსრულეთ ვირუსის შეგხვდა და აი რა არის საჭირო, ასე ვთქვათ, ანალიზები ამ შემთხვევაში გვიხმება, რა ანალიზები საჭიროა ვირუსის დასრულების შემდეგ, რომ ჩავიტაროთ. აი თუ არსებობს რაიმე ანალიზი კონკრეტულად, რაც აუცილებელია, თუ არ არის აუცილებელი, რატომ არ არის, ამაზეც რომ ვისაუბროთ და ვისთვის არის აუცილებელი, ესეც რომ გითხრათ, რომ განმარტოთ. კი ბატონო, როგორც ასეთი გამოჯანმრთელებულ პირებში, უკვე ჩივილების არ მქონე პირებში რაიმე სახის კვლევის ჩატარება მოწოდებული არ არის, თუმცა ნუ არსებობს რუტინული კვლევები და არსებობს საპროფილაქტიკო კვლევები, რომელიც ნებისმიერ პაციენტს შეუძლია ჩაიტაროს პროფილაქტიკის მიზნით და გაიგოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, მაგრამ ამისთვის საჭიროა პირველ რიგში მიმართოს ოჯახის ექიმს და ისევ და ისევ მან დაგეგმოს, რა კვლევებია საჭირო, მისცეს რეკომენდაციები, შეფასდეს პაციენტი ადგილზე და მერე ჩატარდეს შემდგომი კვლევები. თუმცა ქრონიკული პაციენტების საყურადღებოდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ისევ და ისევ გაკონტროლდეს გლუკოზის დონე, გაკონტროლდეს შედედება როგორი აქვს, ანუ კოაგულოგრამა, კოაგულაციური პანელი გაკეთდეს, დედიმერის გაკეთება ისე რუტინულად, ვერ მივცემთ ამის რეკომენდაციას საჭიროების მიხედვით.
და ასევე მინდა აღნიშნო, რომ კომპიუტერული ტომოგრაფია ეს ძალიან ასე ვთქვათ მოდაში შემოსული კვლევა, აბსოლუტურად ვერ დავეთანხმებით, ვერც ერთი სპეციალისტი ვერ დაეთანხმება, რომ ეს რუტინულად უნდა გაკეთდეს, აუცილებლად უნდა იყოს შეფასებული ექიმის მიერ და კომპიუტერული ტომოგრაფია დაიგეგმოს აუცილებლად ექიმის მიერ, იმიტომ რომ ეს არის ინვაზიური კვლევა, არის ძალიან დიდი დოზის სხივი, რომელიც მავნეა და იმაზე მავნე შეიძლება აღმოჩნდეს ორგანიზმისთვის, ვიდრე კორონავირუსული ინფექციით გამოწვეული გართულება. ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალს მინდა ასევე ვისარგებლო თქვენი გადაცემით და აღნიშნო, აქვს პოსტ-კოვიდ პაკეტი, რომელიც მოიცავს იმ საჭირო კვლევების ჩამონათვალს, რომელიც შესაძლოა დაჭირდეს პაციენტს, მათ შორის კომპიუტერული ტომოგრაფია, და უკეთებს ფასდაკლებას 35%-ამდე და საკმაოდ ხელსაყრელია და საკმაოდ სარგებლიანია პაციენტისთვის, თუ რა თქმა უნდა დაჭირდა პაციენტს. კი ბატონო, ანუ რამე უნდა წარადგინოს საბუთი ამ შემთხვევაში? ოჯახის ექიმის მიმართვა იქნება საჭირო ამ შემთხვევაში და მისი გადაწყვეტილებით, მისი რეკომენდაციების კვლევების ჩატარება. თქვენ კომპიუტერულ კვლევაზეც თქვით გარდა ანალიზების ასევე ხშირია ხოლმე, რომ აი თუნდაც კომპიუტერულ კვლევას, რაიმე სხვა კვლევის ჩატარება არის რეკომენდირებული? არა ვთქვათ მაგალითად კომპიუტერი გავიგეთ, რომ ამ შემთხვევაში არა, სხვა ტიპის გამოკვლევები ხომ არ არის გარდა ანალიზებისა, რაც ვთქვათ სავალდებულო უნდა იყოს? არა, სხვა არანაირი კვლევა არ არის რეკომენდირებული ექიმის გადაწყვეტილებით, ექიმის რეკომენდაციით გასინჯვის შემდეგ შესაძლებელია გაკეთდეს ნებისმიერი საჭირო კვლევა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნდა რაღაც ანალიზები ვიკეთოთ მაინც და მაინც. საჭიროების მიხედვით უნდა ჩატარდეს ნებისმიერი კვლევა. ხშირად გვსმენია გახანგრძლივებული კოვიდი, ანუ რას ნიშნავს კონკრეტულად ეს გახანგრძლივებული კოვიდი და რამდენად ხშირი არის ეს შემთხვევა? ასევე აქვე დავამატებ, რამდენად შეგხვედრიათ ან ყოფილა ასეთი შემთხვევები კოვიდის შემდგომი გართულებით გარდაცვალება? ამაზეც რომ გვესაუბროთ. სამწუხაროდ გარდაცვალებით დავიწყებ, რომ არის ასეთი შემთხვევები, პოსტკოვიდ გართულებული, პოსტკოვიდით გამოწვეული გარდაცვალება. უმეტესობა არის ხანდაზმული ასაკის პირები, თუმცა არის რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირებული რეგიონში, რეგიონის მოსახლეობა, რომელიც სადაც გამოიწვია ახალგაზრდა, უსიმპტომო, ასე ვთქვათ, არაქრონიკული პაციენტების გარდაცვალებაც დაფიქსირდა. სამწუხაროდ, რა შეეხება გახანგრძლივებულ კოვიდს, long covid-ს, ეს პერიოდი მიმდინარეობს 90 დღემდე. 90 დღის შემდეგ გახანგრძლივებული კოვიდის სტატუსი ვეღარ მიენიჭება. ეს არის 90 დღე. ინფიცირებიდან 90 დღე გრძელდება. გასაგებია. საკმაოდ ამომწურავად ისაუბრეთ პროცესზეც და ასევე შემდგომ მკურნალობაზეც და აი ბოლოს უკვე ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, თქვენ რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემდით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, აი მაგალითად ანალიზების ჩატარებასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, ასევე ვისაუბრეთ კვლევებთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოვიმოქმედოთ კოვიდის შემდგომ, თუნდაც ეს იქნება რაიმე პრეპარატის მიღება ან აქტივობა, აი ამ შემთხვევაში რა რჩევას და რეკომენდაციებს მისცემდით, ამით რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი. რა თქმა უნდა, ვირუსის გადატანის მერე ყალიბდება იმუნიტეტი და რაღაც გარკვეული პერიოდი გვაქვს იმის დაცულობა, რომ ორგანიზმი დაცულია და არ გჭირდება მორიდება, თუმცა ეს ასე არ არის. მაინც სასურველია იგივე ჰიგიენური პირობების დაცვა, ხელის ჰიგიენა, დისტანცია, ნიღბის ტარება. ეს ამ რეკომენდაციას ნებისმიერ შემთხვევაში ყველა პაციენტთან გავცემთ. სითხის მიღება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ორგანიზმი დეჰიდრატაციას, როდესაც განიცდის იქ შედედების ფაქტორები იმატებს, და სითხის მიღება ძალიან მნიშვნელოვანია. ჯანსაღი ცხოვრების წესი, ფეხით სიარული, კვება სრულფასოვანი, სეირნობა და კარგი განწყობა. კი ბატონო. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო, ასე ვთქვათ, რჩევებისთვის. ნამდვილად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან დიდმა პროცენტმა უკვე მსოფლიოში და რა თქმა უნდა ჩვენს რეგიონში და საქართველოშიც მოიხადა ზოგჯერ და ზოგმა კიდევ ერთხელ კოვიდი, სხვადასხვა შტამები, ასე ვთქვათ. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით კოვიდის შემდგომ გართულებაზე.
ასე ვთქვათ, მის მკურნალობაზე, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის ოჯახის ექიმი და თერაპევტი თია ფერიაშვილი. მადლობა ქაბატონო თია კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის გადაცემაში. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემა მომზადებულია საქართველოს ღია საზოგადოების ფონდისა და საქართველოს სტრატეგიისა და განვითარების ცენტრის მხარდაჭერით პროექტის ინფორმირებული არჩევანი პანდემიის წინააღმდეგ ფარგლებში. გადაცემაში გამოთქმული მოსაზრება შესაძლოა არ გამოხატავდეს ფონდისა და ცენტრის პოზიციას. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო თია, დაგემშვიდობებით. მე კი მომდევნო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად ნახვამდის.